საქართველოში 200,000-მდე ადამიანს ჰეპატიტი აქვს. დაავადებასთან ბრძოლის დღის აღნიშვნა საგანგაშო სტატისტიკის გამოქვეყნებით დაიწყო. ზიანის შემცირების ქსელის წევრები დღეს კონფერენციაზე შეიკრიბნენ და სახელმწიფოს მხრიდან დაავადებულთა მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება ითხოვეს. მედიკოსებმა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ჰეპატიტით ინფიცირებულებისთვის მკურნალობის კურსის არ ჩატარება მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება. შეგახსენებთ, რომ 28 ივლისს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გადაწყვეტილებით მთელი მსოფლიო ჰეპატიტთან ბრძოლის დღეს აღნიშნავს. ჩვენ შევადგინეთ მკურნალობის გეგმა, რომელიც მოიცავს 1000 პაციენტის პილოტური მკურნალობის პროგრამაზე. ჩვენ თხოვთ სახელმწიფოს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში აუცილებლად გაითვალისწინოს აი ამ 1000 პაციენტის მკურნალობა. მე არ წარმოვადგენ თქვა სოციალურ დაუცველფენას, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება იმისი, რომ დიაგნოსტიკის ეს ფასი, რომელიც დაახლოებით 2 თვის ხელფასი არის საშუალო ჩვენი ქვეყნის მოქალაქის, საუბარი აღარ მაქვს მკურნალობაზე, რომელიც თითქმის ბინის ფასი არის, რომ ადამიანმა ჩაიტაროს ეს მკურნალობა. ჰეპატიტთან ბრძოლის დღე აღნიშნეს გორშიც. კიდევ ერთი კონფერენცია კავშირმა ნაბიჯი მომავლისკენ მოაწყო. საუბრის თემა საგანგაშო სტატისტიკა და დაავადებულთა მკურნალობის მეთოდები იყო. შეხვედრის მონაწილეების თქმით, მკურნალობის თანხას, ანუ 20,000-მდე ლარს საქართველოში მოქმედი არც ერთი სადაზღვევო კომპანია არ ანაზღაურებს, რაც პრობლემას კიდევ უფრო ამწვავებს. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 28 ივლისი დასახელებულია ამ ჰეპატიტების საერთაშორისო დღეს და შესაბამისად საქართველო უერთდება დღეს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის ინიციატივით იმართება საქართველოს რამდენიმე ქალაქში ეს ღონისძიება. გორში იმართება მრგვალი მაგიდა, ასევე მრგვალი მაგიდა და აქციები იმართება თბილისში, ზუგდიდში და ბათუმში ერთდროულად. ჰეპატიტთან ბრძოლის მეთოდებს მიეძღვნა ბათუმში ჩატარებული კონფერენციაც. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მოეწყო და მისმა მონაწილეებმა ახალი სტატისტიკური მონაცემები განიხილეს. ორგანიზაცია ზიანის შემცირების ქსელი დაავადებულთა რაოდენობის შესამცირებლად და მათ სამკურნალოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით კამპანიას მართავს. ამ კამპანიის მიზანი მკურნალობის მსურველთა სპეციალური სიის შედგენა და სახელმწიფოს მიერ მკურნალობის საპილოტე პროგრამის შექმნაა. ყოველსათვის ცნობილია ეს პრობლემები, რაც ჰეპატიტს უკავშირდება. წელს შეიძლება ითქვას, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გარკვეული ყურადღება დაუთმო ჰეპატიტის საწინააღმდეგო პრევენციულ ღონისძიებების აღნიშვნასაც და აი ამ მიმართულებით ჩვენ სამსახურს მოგეხსენებათ, ქვეყანას აქვს ძალიან დიდი წარმატებები.